მოგესალმებით ყველას. მაგ სამართალი მან არ მუშაობს. საქართველოს სხვანაირი ქვეყანა არის და ის ტალიბანის დონეზე ვართ. თუმცა ტალიბანი იმით არის ძლიერი, რომ თავისი გაიტანა. ჩვენ არც ბრძოლა შეგვიძლია, არც არაფერი. მთელი რიგი მიზეზების გამო მთლიანად დაპყრობილი ვართ აი ესეთი მუჭა ხალხი, რომელიც დასავლეთი ზურგს უმაგრებს. და არა იარაღით, არამედ აი ტვინის რეცხვით და სარგებლობენ იმით, რომ ჩვენი ხალხი ძალიან ესეთი მომთვენი არის და თან პირობებში ისე ახლოს რო ვართ ევროპულ ქვეყნებთან გადაყარეს ხალხი და ახლა ხალხი გაყრელი მილიონ ხალხი რომ მოგაყლდება ხა ქალები ხვარი ბრძოლებენ არა ამიტომ ბრძოლა აუცილებელია უსამართლობის წინაშე მხოლოდ ამ უსამართლობას უნდა ებრძოდე არა ჰუმანური მოსაზრებებით არამედ ღვთაება იდეის დონეზე უნდა იდეა ღმერთს დამოდის თუ სატანური იდეა არ არის. თუმცა სატანური იდეაც გახანდახან გადის და იცით რომ მოვაკიდებაც ანტიქრისტე, ხო? იდეის გარშე არაფერი არ გამა. მარქსისტები იდეით იბრძოდნენ. ის სატანური იდეა იყო და მაინც დაამკვიდრეს იდეა და გარკვეული დროით ისინი ბატონობდნენ. ხო, ესე არის მარქსისტები, ხო? და აი ვერ გავიგე საქართველოს რა იდეა აქვს, რა უნდა იბრძოლოს. აი არც სამშობლოს იდეა არის რომ მართლაც ეგეც მაგარია და აუშვათ. აი რომ ყველა გავერთიანდეთ სამშობლოს სიყვარულით იდეით. ამასაც მივესალმები. აი აი ვიყოთ რა ძალიან ესეთი თანამიმდევრული და ყველაფერი ჩვენი იმით არ უნდა ვაკრიტიკოთ ხო? აი მაინც ჩემთვის იმსახურებს, აი გელაპარაკები ტალიბანი უფრო სიმპათიზირებას იწვევს ჩემში ვიდრე საქართველოს დემოკრატია რა. მაგრები არის, აი მეც ჩავეწერებოდი ესეთ არმიაში. მე რომ ქრისტიანი არ ყოფილიყავი რა, იქ რო ყოფილიყავი ტალიბანი და მოქალაქე. იდეა რა რაღაც ესეთი რა, რომ არა რა, არ გვინდა ეს თქვენი რაღაცა ევროპული და ამერიკული დემოკრატია. არა რა, დაამთავრა რა. აი ტრამპა დაიწყო ეგა და დაამთავრა ბაიდენმა. ეს ტრამპის დაწყებულია. ტრამპი რომ მოვიდა ხო კონსერვატორიზმი და საერთოდ ნუ ვაწუხებთ ხალხს და ვისაც რა უნდა ისწორო და გაუხარდათ საქართველოსში ტრამპის მოსვლა. ხო გახსოვთ ეგა. ხო აღარ ერეოდა ტრამპი. აი ამას აუჯანყდა ლიბერალური სამყარო. ტრამპს ევროპა მე არამედ დაუჭირა მხარი და შეგრით აი დემოკრატებიც აუჯამდნენ. იმიტომ რომ ლიბერალიზმმა მაგრა დაუბერა რა. ხო ამ ლიბერალიზმში და ამ დემოკრატიაში და მე სულ ხარახურა ხალხი არის და ხარახურა ხალხი ზარმაცები არიან რა. კონსერვატორები და ქრისტიანები უფრო მეტად აი სამუშაოზეა დაკავებულები რაღაც კანონ მორჩილები არიან. გამრავლდა ნაგავი და ჩააჩოჩეს ეს ხალხი ხო? და აი საქართველოში აი მე პარალელები რო გავალოთ ახლა აი რა საწვევა ეს ქართველი ჯო სამშობლოს ადრე ფეოდალურ საქართველოში იდეით სამშობლოს იდეით იყო ყველა გაერთიანებული გლეხი თავად ის ყველა და იქ ვინც ამ იდეაში არ ჩაჯდებოდა მოღალატე იყო რაღაცა არის მაინც ხო ხო ჩვენ ვარჩე და რაღაცა მაინც პლუსი გაქვს რა ფეოდალურ საქართველოში ერი ბერი ხალი თოფი თხელში სამშობლოს იდეას იცავდა ხო ყალბი ეს იდეა არა ყალ ამაზე არ ვილაპარაკოთ და დადებით ის არის აქ რომ იდეაში გაერთიანდა ხალხი და ასე იგერიებდა მტერს. ესე იგი იდეას ყოველთვის აი რაღაცნაირად კურთხევას ღმერთი აძლევს. ხომ არ იყო ეს ქრისტეს დაცვა საქართველოს? საქართველოს ტერიტორიის დაცვა იყო. ერი, ბერი და ამ ხრივ ღმერთი ნახეთ მაგის მხარეზე იყო. იყო ქართველების მხარეზე. ასე რაღაცას რა უიდეო ადამიანი არ მესმის რა. აი ეს ინსტინქტებს ცხოველი ხომ არ ხარ მარტო გამოკვებისთვის იცხოვრო. რა აღი ცხოვრება ღირს მაშინ. აი ამას მა და ფორცების გახარება. საქართველოს რა იდეა აქვს დღეს გარდა იმისა რომ ნატოში გავერთიანდეთ და ევროპაში ეს იდეა არის მეტი მე არაფერი არ მესის აი ნატო კატო ევროპა გაერთიანო ეს არ არის იდეა ქართო აი ჩვენ რა გვაქვს აი საქართველოს მოწყობის რა იდეა გვაქვს და ამ იდეასთან ღმერთი არ იქნება როგორ ფიქრობთ გეუბნები აი კომუნისტური იდეაც რო იყოს საქართველოს და ყველა გაერთიანდეს ღმერთი ხელ შეგიწყობთ თუ ამას ახლა რელიგიას დაამატებ ქრისტიანობას მაგას რა ჯობია აი ახლა ვარ ჩვენ რაღაც აი ვერაფლეთ ვერ გაიგებ და ეს რო ლაპარაკობდა ახლა დახშფოთებული არის ამ უკანასკნელი განცხადებით შეიძლება თქვენ არ მოусმინეთ იმ ეს მაგრა აფრენს ეს მოდი ვთქვათ ეს გამყრელიძე ცერცვაძე იმოც ესენ ამატყოფები არიან აი ფულებით მოქრთამულები არიან და ისე კმაყოფილი ბეყესახეებით აცხადებენ თითქოს ესენი მართავდნენ საქართველოს რისთვის არის პარლამენტი რისთვის არის მთავრობა ამ გამყრელიძეს რატო ალაპარაკებ და რა ვინ კითხავს ამას ეს რა დიქტატურა გააჩაღა ამ კაცმა აი ამ სამეულმა და ეს არის პარადოქსი რა პარლამენტი ხმას არიღებს პარლამენტში არ მიდის დისკუსია ამაზე ხო რისთვის აირჩიეს ეს ხარახურა ხალხი რო შევიდა იქა რატო არიხილება პარლამენტში ეგ საკითხები რა არის ეს ვაქცინა დავყოთ მოსახლეობა ვაქცინირებული არა ვაქცინირებული განებ რა რაღაცა იძულებითი ფორმა ნუ ექნება ამას რა
ახლა ერთი ვიღაც მომღერალია თუ რაღაც არ ვიცი რა ვიღაცა გატყლაჭული ხალი ალაპარაკეს ტელევიზიიდან ორჯერ აიცრა და ალათ იყო კორონა შეეყარა და იქიდან ლაპარაკობდა რომ რა საშინელი ის იყო და ძლებს გადავიტანეთ და ვიხრჩობოდი თითქოს რაღაცო მაგრამ აი ახლა ხვდები რა კარგი რამე გავიკეთე რომ ავიცერიო რა დააკვირეთ როგორია რეკლამა ესე ორჯერ აიცრა შეხვდა და ამ რო შეხვდა კორონას გაუსადელის მდგომარეობაშია და აქვე იძახის რომ კაი ვქენი რო ავიცერი რომ ხო შეიძლება მომკვდარიყავი რო არამეც რა ეს რო დამეტაკავ მე დავაყენებ საკითხს ასე იქნებ ჯერ არ შეგხვედროდა და თუ შეგხვედროდა იქნებ უფრო იულ ფორმაში გადაგეტანა იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ძალიან აი ძალიან ესეთ იულ ფორმაში გადაიტანა რო გამოვიდა ეს და უი მე რო არამეც რა ეხლა ესა უფრო ვარესად ვიქნებოდი აღწერა ორაცრელმა მდგომარეობა კი ნაღამოკვდა ვიხრჩობოდი სიცხეები ყველაფერის ტკივილები, სიმპტომები და დაამატა. კიდე კაი რო ავიცერი ხალხო. მე კაცო ორჯერ აიცერი და მაინც შეხვდა და ასეთ რთული მასში იქნებ არ შეხვედროდა და თუ შეხვედროდა ისე გადაიხდები, ვერც გაიგებდი. სიტყვა სიტყვის წინაშე. ხა ეს რა რეკლამა არის? ეს გამოდგება ახლა ეს ხალი ამ რეკლამად და ძლივს გადაიტანე შენ. ახლა დაუჯერა ვიღაცამ, წავიდა აიცრა ორჯერ, შეხვდა და გააპარჭიკა ფეხები. და რა? აცრელი არ მომკვდა რა. აცრელები არ ყოფდებიან. შეხვდა შეხვდა, მაგრამ არ მომკვდა რა კაცო, მაგის სტატისტიკა არის. ამიტომ რით არის ხალხი დაკავებული ამ სისულელეებით, მე ვერ გავიგე რა. და აი თვითონ საქართველოს ეს იყოს პრობლემა. ეკონომიკა ჩაფხავებულია, ხალხი გარბი გამურბის. მთელი დღეს ეს გამყრელიძე და არ მეც ამ ას აღლაბუცო და გაბედნიერ და კაცი. ვარსკვლავები ტელევიზორში არის და დიქტატურა როგორ არის? აი შაგ აშინებს ხალხს, იძულება და აბა კოვიდ პასპორტები და საბუთები და ამაზე იყო ეს აღსფოთებული. აი ეს ის ბექავარდოსანიძე, ეს არის გიჟებსა გვანან რა და მე მეღიმება რატო იცი? ჯო არ იცით სადაც ხოროთ. რა ასეცა მე ხა თავზევი ძალათ არა. ამ ჯოქს ვერ გაერთიანებ. აგარ მგლები გაგაცვიდნენ პაკაპუკითა და იცრიან. ყოველ შემთხვევაში თუ არ იცრიან პროფერანციას, მაინც გარკული რეკლამას ეწევა ყველა. ეს ოპოზიციის ტელევიზია და შეკრულია პირდაპირ სამთავრობო და ან ჯანმრთელობის იმისთან. ერთად არიან. თლიან აი ეს ოპოზიციის ტელევიზია სუ რეკლამას ეწევა აცრაზე. აი ეს ტევე პირველი, თავარი არხი, ეს საქონელები ესენი. რეკლამა რა თუნდა ამას? რა უნდა გააწყოს აქ პანჯაბიძემ? აი რა? აი რა როგორ ანაერად აი ანაერად შეშიაშინეთ ხალხი და და ამიტომ არის უკვე იძულებითი ფორმა მიიღო ამან და ფაქტურად ეს უკვე მოსახლეობის რაღაცა გადაკიდება არის ესა და თან კიდევ ამას დავანებოთ თავი ეს არავინ არის ეს ამაცრას კარგი მოყვება რა მე საქართველოსთვის იმიტომ რომ საქართველო მესამე მეოთხე ქვეყანათი თვლება ესეთი ქვეყანები თორე აბა არ ითვლება ამერიკა და ესე ამერიკა არ არის პრობლემა ახლა აიცრება არ აიცრა დარწმუნებული ვარ რომ აქ სხვანაირად უყურებენ, აი ეს ხო ზე სახელმწიფოები არიან. ზე სახელმწიფოები თავის შვილებს, ფარო როგორც მაგალითად თქვენ შვილებს ფარლოთ მეზობლისას ფეხებზე კიდიათ, ხო? აი ხო ხის შედარება. უფრო მეტად თქვენ შვილს უკეთეს საჭმევთ, ვიდრე მეზობელს რაღაცა ვიღაცა ქუჩაში იმას რაც დაგჭირდათ იმას იმის. თქვენსია. კიდე არ გინდათ ესია, ხო? და ამ ქვეყნებს კაცო, ამას რო ედრება საქართველო და ასე იძულებით აცრი. ჯერ ერთი არ არის ევროპაში ესეთი იძულებ. თავის ხელებით მეტეს ხალხი და მართლაც მინიმუმზე არის სიკვდილიანობა რო ვაპირდებ, რო ვაკვირდები, ხო? აცრილების და თელერიგი რაღაცეების. თავისინებით მიდის ხალხი აქ. ეს აცრი ხლა ღარიბაშვილი რო აიცრება და რომელიღაცა კირაკოზიანი საქართველოში. ერთი და იგივე იმით არის ვაქცინით. დარწმუნებული ხათ ერთი და იგივე ვაქცინით არის. მე არა ვარ დარწმუნებული. ეს რაღაცა ნაჭყი პარტაგოგო რო დასვეს აქა და აგვიწერა ისე როგორ შეხვდა ახლა ხან არ მეგონაო ავიცერიო შენ ხვდაო მაგრამო რა კარგია რო ავიცერიო აი ესე იოლად გადავიტანეო რაღა იოლად იყო კი ვიხრჩობოდიო თქვა და ტკიოდა ყველაფერი და სულ ყველაფერი და მე ვიცი ხალხი ისე მოიხადა საერთოდ ქუჩაში დარბოდა თბილისში ერთი პიროვნება ხო და ძალიან პერმა ისე მოიხადა არც ისე არც გაუსინჯია რა და როგორ და ასე რომ ინდივიდუალური ეს, ინდივიდუალური ორგანიზმს გააჩნია. შენ მოგარი ფსიქოლოგიური განწყობა როგორია რაღაც საკითხი. შიში რო გაბატონდა, უფრო მეც გეტყვით. აი, მაგარი შიში თუ აქვს ადამიანს, ვაიმე, ვაიმე და რაღაც შეიძლება შეგხვდეს. მე ამ შიშით შეხვდება შიშს, აი ესა და დაგამარცხებს. განწყობას ცთრამხელა მნიშვნელობა აქვს შინაგან სულსა და აი ინტელექტს. მეტყვი რომ შიში ძალიან მაგარი რამე განადგურებს რა შიში რა. და ახლა შიშით რო კაცი იცრება ექსტორი არ არის. უნდა იცრებოდეს შეგნებულად.
და მეცნიერულად დამტკიცებული, ავირიდოთ ეს და მართლაც რო დამტკიცე, რატომაც არ უნდა ავიცრათ? აბა ხლა გიჟები ხო, სექტანტები ხომ არა ვართ, იცი რა? იცი რა, მე ღმერთის ერწმენა და იმედი მაქვს. ვიღრა ღმერთმა დაუშვა ეგა. შესამოწმებლად. ფელი პრობლემა ისე რომ ჩვენ არ ვიცით რას გიკეთებენ. ამას მიხვდა ბევრი. და თუ ვიცი რას მეკეთებ, გიჟი ხომ არა, აკაც არ უნდა დამაწალო, აკაც არ უნდა დამაწალო. და არ ვიცით რას გიკეთებ. არ ვიცით რა ვირუსია. ორი არ ვიცით არის ამ სფეროში. და არა მარტო ჩვენ, დასავლეთმაც არის. აი ეს რა ვირუსია, არავინ არის ის. სწავლობენ ახლა, სწავლობენ თელი რიგი ქვეყნები. აი ორჯერად და სამჯერად ეცრა არის ისრაელში. ლოკდაუნიც არის და დაავადებებიც და გარდაცვლებიც არის. ორი სამჯერ აცრელი ადამიანები გარდაიცვალა ისრაელში. ხო, ამას რატომ ყავს? ამას კი არ ახცევენ ყურადღებას. აქედან ახლა ნორმალური ადამიანი რო ხარ, კაცო, არავინ არ არის შენი პატრონი გარდა შენ თავისა, ხო? და რო აყენებ საკითხს ესე სამსახურიდან გაგაგდებ. ხა საქართველოში უმშევრობაა და ვინც საიდან უნდა გააგდონ, მე არ ვიცი. თავრობაში ვინც მუშაობს, აი და ის კაპიტანი რო ლაპარაკობს, საჯარიო შენაერთების კაპიტანი ლაპარაკობს იძულებაზე და ამაზე იყო აღშფოთებული კიდე მიწერა ამას და როგორც სამართლამცოდნემ ვიღაცას ეძებენ რომ დაგვიცავით რა, სამართლამცოდნემ ეს ჯარის წარმომადგენელი და სამართალში ვერ ერკვევა. და აი ამაზე იყო ესეც აღშფოთებული. ნახეთ, ჯარსაც აძალებენ. აძალებენ პოლიციელებს. ემუქრებიან სამსახურიდან გაგდებს და არაძალებენ ახლა იმას, ვინც არსად არ მუშაობს. აი მის დაძალება რა იქნება, იცი? იქ არ შეხვიდე, აქ არ შეხვიდე ეს მოთხოვე. ეს უკვე არის ბანაკი. და ეს ნამეტანი არის უკვე რა. და რატომ ასეთი გაძლიერება საქართველოსზე? იმიტომ რომ დასავლეთიდან და მთელი რიგი მსოფლიოს ემიდან საქართველოსნაირი ქვეყნები არის საექსპერიმენტო ქვეყნები, რო იცოდეთ. ყველაფერს გადმოყრიან საჭმლად. საწყენი ამას რო ვიზახი, მაგრამ წარმოიდგინეთ, ადრესესე ვიყავით, ვიდრე საბჭოთა კავშირი იყო, ჩაკეტილი ვიყავით და შიგნით თუ ექსპერიმენტს გააკეთებდა ჩვენი მთავრობა და რა ექსპერიმენტი როგორი იყო, ისეთი არა რომ მომაკვდავი ყოფილიყო, უბრალოდ პირველ ხარისხიანი, მაღალი ხარისხის საჭმელს თვითონ მიიღებდნენ, ჩვენ მეორე მესამე ხარისხს გვაინაწილებდნენ. ამიტომ იყო სამთავრობო სასადილოები, სამთავრობის ლიმონათი, რომ დარჩებოდა მერე პატივს უცხენდნენ ახალ წლებზე და შეღავათიანი ლიმიტირებულად ლიმონათი იყო მთავრობის ლიმონათი და იმაზე იყო რიგი. მართლაც რო შეათარებდით ჯოგისა და იმაზე განსხვავება იყო ხარისხში. ახლა არ მოკლავდა არაფერი, მაგრამ მაინც ხარისხში განსხვავება იყო. საწყობებში რაც მოდიოდა ლიმიტირებული ციგნებით ასაცმელის უყველაფერი. პირადად ვარ საწყობში, ნამყოფი გრანდიოზულ საწყობში აეროპორტთან ნაცნობობით რო ამიყვანეს ციგნები მინდოდა. მე და გადავირიე რა. ყველაფერი იყო იქ რა. შემოსულა უცხოეთნათ რუსულენაზე რა თქმა უნდა და უცხოური ესე ლიტერატურაც იყო, ალბომები და რაღაცები. ნერწყვები მომდიოდა. ჩემი რაც მინდოდა ის კი წამოვიღე, მაგრამ ფეულები ეს რა არის მეთქი, ვისთვის არის? ეს პარტიის ნომენკლატურას კითხულობენ მეთქე ამას? არავე ესე კი არის განძიაო რა. პოლიგრაფიულად ხომ მაღალი გამოცემები. სფერო არისო რომ ის ციგნი არ მენახამე იქ. აი დააწყებული კულტურა ხელ რა თქმა უნდა ლიმიტირებული ტირაჟი იყო და აი ესე მარაგდებოდა საქართველოს პოლიტელიტა, პარტიული ელიტა და მათ ქონდათ საწყობები. მათ შევედი მე მაგ ციგნში. არ შევსულა ახლა საჭმელები და რაღაცები უცხოეთიდან რომ მოდიოდა, იქაც ხო იცი ახლა უცხოეთი კონსერვები იყო ძირითადად. უნგრული, რუმინული, თელი, ბულგარული რაღაცები და ცოტა რაღაც დაძდაჩეულდა მასიურად ჩვენს გადმოგვიყრიდნენ მაღაზიებში. აი ეს ხდებოდა საბჭოთა კავშირში, რომელიც იზოლირებული ქვეყანა იყო. აი ხა დღეს და ეს გამოიცვალა, ადამიანი ხო არ იცვლება. ინსტინქტები კარნახობს იმას, რომ ერთი იგივეს ვიცრით, ახლა რო დაჭდა ღარიბაშვილი და რეკლამა გვაჩვენა, რა გაიკეთე შემაკმა უწყის. ის შენი და ჩემი, წამო ერთად გავიკეთოთ, რასაც შენიკეთებ, მეც გამიკეთე. დაი მოკვდები, მეც მოკვდები შენთან. რა პრობლემაა? გააკეთებს მაგას. აი ეს რატო ჭირდება ეს პაკაზუხება და რა ქვეყანა ჩვენ? იქნებ ჩვენი მოსახლეობის გაჟუჟვა უნდათ ხო? აი ეს რა, ექსპერიმენტები ჩატარებით განაშეგნებულად. აი თუ გაჟუჟავს ახლა ეს სამლები, რა პრობლემაა? რა დაგვაკლდება რომ სოფლიოს იტყვიან ასე? აი რა დაგვაკლდება? რაც არის დაწერილი, აღარაფერს აღარ წერენ. აჰა, ვეფხვის ტყავოსანი არის ბატონო, წამოვიღოთ იტყვის დასავლეთი ხო? სიტყვაზე ვიზახი იუმორით ცოტა. აი რა დააკლდება სოფლიოს საქართველოს გაქრეს? სოფლიოს არაფერი. აბსოლუტურად. ხო, წაიშლებ ერთი ტომი რუკიდან და აღარ ვიქნები და გავწყდებით. როგორც იბუსეველები და არც გირგიშელები და არც არავინ ახლა. ხო, არის ეგ ხალხი არ არის. გაქრა. ხო, სადღაც ასიმილაცია, რაღაცა ის გადავიდა და სულ სხვა შეერები, სულ სხვა ესენი მოვიდა. ხო, ესენი წავიდნენ. აი ეს ახლა სოფლიო იტირებს ახლა. არიქა ეს რა ბედოლათერი დავკარგეთო? და დაგვიცავენ გონიათ. ძალიან ბერს ხო ილუზია აქვს, რომ
მსოფლიო გვიცავს ჩვენ კულტურულ ღირებულებებს. თქვენ დარწმუნებული ხართ ამაში? მე არა ვარ. ვის რა თუნდი ვარ? კიდე აი აი აქედან რო უყურებ კიდე თორე მან ისევ ილუზიაში ვიქნებოდი რომ ჩვენზე ზრუნავს ამერიკა. ბჭო არავინ არ ზრუნავს საქართველოსზე, აფრიკაზე, ჩამორჩენილ ქვეყნებზე. ხო? არავინ არ ზრუნავს. მოდიან ან ტექნიკურად, ან ესე, ან ფიზიკურად. ხო, ვითომ ახლა კარგი ისე, კარგი უნდა, აი დემოკრატია რაღაცა, აი თქვა, აი ტალიბები 96 წლიდან 2001 წლამდე მოვიდნენ, ხომ? 96-ში ესენი შემოცვიდნენ ტალიბები და ძალიან ესეთი რადიკალური ჯგუფი იყო ესა, ხომ? ძალიან ესეთი სიტყვა სიტყვით არაბული სიტყვა მოწაფეს ნიშნავს თუ მოწაფეს და მუჯახედინები ებრძოდა საბჭოთა კომუნისტებს, ხომ? მუჯახედინები კიდე ერწმენის მებრძოლებს ქვია თუ რაღაცაში, აი ეს არაბული სიტყვა არის. და აი სტალიბები რომ მოვიდნენ და მათი მართლობა იყო უმკაცრესი თავის ტერიტორიაზე და სკოლა აიკრძალა, ქალები საერთოდ უფლებები იმასაკრა, სოფლებმა აუჟანყდა ამას, ხო? და მე ამ სტალიბების იმით რატომღაც რომ მაგ ტერიტორიაზე თავშესაფარი იყო ყველა მსოფლიო ტერორისტებისა და ეს ტერორისტები დასავლეთის მტრები იყვნენ, ცივილიზაციის, ხო, ბილადენი და ასე შემდეგ. ბილადენი ამებმა გამოზარდეს საბჭოთა კავშირთან საომრად და როდესაც ჯარები გავიდნენ, ახლა ის ბილადენი დებილი კი არისო, მოუბრუნდა ამ დასავლეთს ამერიკას და მიხვდა ის მე ჩემი პირველი რიგში ჩემი ერი და ჩემი ხალხი, ხო? და ეს მუსულმანური ფანატიზმი იყო. ამიტომ აი 11-ში რომ მოხდა, 2011-ში, სექტემბერს აი ამაზე გაბრაზდნენ ისინი და შევიდნენ იქა სამხედროები და ტალიბანი გაიქცა და მათი ის პაკისტანში იმალებოდა. რამდენი წელი გავიდა მას მერე? ესე იგი მათი მართლობა 96 წლიდან 2001 წლამდე, არ 96 წლიდან 2001 წლამდე და 2001 წლიდან დღემდე აი ეს ნატოს ჯარები და რაღაცები ძალით ამკვიდრებენ დემოკრატიას თვითონ და უფლებებს. არაფერი არ გამოვიდა. მოვიდა ტრამპი, გააჩაღა იმათან ურთიერთობა, მოლაპარაკები და ტრამპის პერიოდში მოხდა აი ეს ამბები, რომ უნდა გამოვიდეთ ახლა მანდედან. მან პირველად ტრამპა თქვა ეგა და გააგრძელა ამა ბაიდენმა. და თქვა რომ არაო რა დემოკრატია რაღაცა არ გვაინტერესებს დემოკრატია, მაგრამ ტრილიონობით ფული დაჯდა ეგა. აქ მოსახლეობას დააკლდა. ბჭო რა ახვევ თავზე ამას ვერ გავიგე. თუ ახლა მოლაპარაკებაში რა შედის? ცერა მოდი შენ ქვეყანა მართე, მაგრამ იცი რა, ჩემი ქვეყანასთან ისინი არ გამიჩაღო რა. ალბათ ეს შედგა, ეს მოლაპარაკება და ინტერვიუს ქალებთანაც იძლევენ ყველა რაზგავს იცით. ყაჭა ძალიან გარეგნულად ყველა გავს ქართველ მართლმადიდებლებს, ფოფოხა ქუდებით, წვერებით, აი გული გაგისკდებათ. და უბრძოლველად ქაბულში შევიდნენ ესე და მაგარი ქაოსია ქალაქში. ცუ ყველა რაღაც ვიღაცები კი გამოიყვანეს, მაგრამ 22 ქართველი სამხედრო ისევ არის დღესდღეობითაც ქაბულშია. დაებულია, სად არის ეს ქებული ამერიკა? რო გაიყვანე პირველ რიგში შენ ხალხი, ქართველები რატო არ გამოიყვანე? აი მე აი ვენდოთ ამერიკელებს და იმებს. გავგიჟდი დღესაც რო გავიგე ინფორმაცია, რომ ის 22 იქიდან იყო საუბარი და მოვისმენენ პიროვნების, ისე ვიქარიან. და თურქებების იმაზე არ დამოკიდებული გაუხსნან რაღაცა კორიდორი და უვნებლად მიიყვანონ აეროპორტამდე. თურქებზე არიან დამოკიდებული. მათთან არათ ვარცხდება უკრაინელებიც რამოდენიმე. აი ეს 22 ქართველი ჩატოვეს მანდა. და პირველი ამერიკამ თავის ხალხს აიყვანა. და აი ესეთ გაერთიანებაში რატო უნდა შევიდეთ? არ მესმის იცი? თორე მეგობარს ვენაცვალე და რა ჩვენი მეგობარი არის? აი პროსო წახვედი ფულს გაძლევს იაფად და აი აქ რაღაცა მისია, ვითომ ინტერნაციონალი რაღაცა კოალიციური რაღაცა გაერთიანება ნატოს ჯარები არის უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე. ვისიცა მე ვერ გავი. იცავ შენ ღირებულებას რომ შეიტანე რაღაცა შენი პრეზიდენტი დანიშნე, ვითომ დემოკრატია, თავისუფლება და ნახეთ ტალიბებმა მაინც თავისი გაიტანეს. ხო, თან ახლა 40 მილიონია რა ავღანეთა. სამჯერ და ოთხჯერ დიდი არის ტერიტორია თუ მეტჯერ არის საქართველოს. უზარმაზარი ტერიტორია აქვს. მართალია უარგისი. ჩაფხავებული, ეკონომიკა საერთოდ არ არის. და როგორ მრავლდებიან მე ხალხი მაგ და მე გაოცებული ვარ რა. და აი მოვიდნენ იდეა აქვთ მაგათ, იდეა. იდეამ გამოიმარჯა. იდეა. იდეა ხა ჭეშმარიტი არ არის, მაგრამ იდეა იცით რატო იმარჯვებს? ყოველთვის იდეასთან ღმერთი არის, იმიტომ რომ ღმერთით არის ყველაფერი. სატანა თუ ყველა ღმერთით არის. და ღმერთი არის სად, როგორ რანაირად ვისაძლებს ნებას და რაღაც. მაგრამ დამიჯერეთ ვისაც იდეის ერთგულია. ღმერთი იმას მერე აძლევს თუ მისი ნება იქნება რომ უკვე დაუახლოვდეს. პავლე იყო იდეინი, იმიტომ მოეწონა პავლე ღმერთს რომ ეს იდეინი იყო. ასეთი იდეინი მეორე არ იყო ფარისევლებში. აი რასაკეთებდა ახალგაზრდა კაცი, ხო? თავსარზოგავდა ენთუზიაზმი, აბა გამოითხოვა ისა წასულიყო თქვა დამასკოში და კარდაკარ დედაეტირა ქრისტიანებისთვის. ესეთი იმით უყურებდა სტეფანეს დასჯას, მერე გამოითხოვა ის და მირბის
ისე დასაჯელად. იმ სტეფანეს დაჯამ გული კი არ შეურხია. წავიდა და ვის აიღო რა? გამოითხოვა უფლება დამასკოში. აი ესეთი ენთუზიასტი იყო. აი სწორედ ამ გზაზე შეხვდა იესო და ესეთი იდეინი ტიპი ქრისტემ სამსახურში ჩაიყენა და ეს უფრო სწორი იყო. პავლეს გადარჩენისათვის და თან იცოდა ღმერთმა რომ ეს ყალბიდეის ერთგულია და ნამდვილი იდეას ეს თავში აკლავსო, მართლაც შეეკლა. იმ ყალბიდეას შეიძლება არ შეეკლა თავი. აი ღმერთი მაგიტომ იძახი, ჩვენც ახლა სამშობლოს იდეი თუ გქონდა ქართველეს, იმიტომ მოვიდა ეს საქართველოს აქამდე. იმიტომ რომ ამ იდეის ფარველი ღმერთი იყო და არა შიოლაშვილი და მართმადიდებლები და ეს არის. ეგ არის სისულელე. იმიტომ რომ ქრისტიანულ იდეას კი არ ეწირებოდა საქართველოსი ხალხი. სამშობლოს სიყვარულის იდეით იყო გაერთიანებული და ამიტომ არის მთელი ლიტერატურა სამშობლოს სიყვარული და მთელი პოეზია. ასევე საბჭოთა კავშირში და ლიტერატურაში პატრიოტიზმი რატომ არის გენერალური თემა საქართველოსში. ეხლა ეგეც აღარ არის. პატრიოტიზმი აღარ არის. როდესაც კომუნისტურ იდეით მოვიდნენ ხალხი, ღმერთი მაინც სამათ მხარეზე იყო და გაავრცელეს საბჭოთა კავშირში ეგიდია და არც თუ უსაბუთროდ ხალხი ამოისუნთქა მთელი საბჭოთა ტერიტორიაზე. რა ჩაფხავებული იყო ყველაფერი. აი ახლა უიდეოდ დარჩა ყველა ყოფილი საბჭოთა. რუსეთში ვერ გაიგებ რა იდეა. იმიტომ არის ეს მდგომარეობა. რას ვაწვევით ვერ გავიგე. აი სწორდები დასავლეთში ეს არის. დასავლეთში ის არის. ამერიკამ ესე თქვა. ლონდონმა ისე თქვა. ეს იდეა არის. საქართველოს ხვისიმეებით არ იყო იბრძოდა არა იმით რომ ამერიკაში ის არის და მომოდიოდა მტერი და ყველა გაერთანდებოდა სამშობლოს სიყვარულით. ამიგეთ თვით მარტყოფის ომში მონაწილეობას არიღებდა სამთავრობო ისენი, მაგრამ იმ იდეის ერთგული იყვნენ. თორე გადავიდოდნენ მაშინ იმათ მხარეზე და ამათ დახოცავდნენ. ხო? ერთიანი იდეის ქვეშ ყველა იყო და ამან მარტყოფის ველზე გამარჯვება იზეიმა ამ იდეამ. მაგრამ რო მტერი რო გავიდა იდეა, ეს იდეა გამაერთიანებელი გაიყო ორად და უკვე დაცვით, აი თანამდებობის შენარჩუნებისათვის წავიდა ბრძოლა. აქ კი რა თქმა უნდა ძლიერები აღმოჩნდნენ, სათავადო ისინი შეიარაღება ფული ყველაფერი და გაასწორეს მიწასთან ის ხალხი რა. თავიანთ ხალხი დახოცეს. რათა შეენარჩუნებინათ საგვარო დინასტია. აი ზაკოთებული ბაგრატიონები. სირცხვილი მაგათ რომ მარტყოფის მერე შეიძლება ომი გაუმართო შენ ხალხს. ეს იმიტომ იძახი, საქართველოს ქებადიდება მე არ ამესმის. და უბრალოდ აი ახ დღევანდელი საქართველოს საერთოდ ეს კომიკური ქვეყანა არის. მე ვერ გავიგე რა იდეა საქართველოსში. აი ვეძებ რომ ვერან ვერ მეტყვის ამას რომ იდეა არის და მე კიდე იმას უკეთებ იგნორს. რა არის გამაერთიანებელი დღეს? სამღვდელოება? აი ხა მტერი რო შემოვიდეს გაერთიანდე გაერთიანებს? არა, შემოვიდა მტერი აფხაზეთი ის რაღაცა ოსეთთან ომი რუსეთი იდეით ვერ იყავით გაერთიანებული. ესე იგი მართლმადიდებლობა ვერ აერთიანებს ხალხს. იმიტომ ეს ყალბი რელიგია. მაგრამ სამშობლოს იდეა აერთიანებს. ხო და რატო ვერ გააერთიანა სამშობლოს იდეის სიყვარულმა მთელი საქართველო? აი ვთქვათ, აი ფეხზე დამდგარიყო, როცა რუსეთი შემოდიოდა და დახოცვა ერჩინათ. ხო ვერ გაერთიანდნენ? აი ფეოდალური ქართველები უფრო წინ იდგნენ რა. ეს ახლა განვითარებული საქართველოა. აი ფეოდალური ქართველები. ქალი კაცი ბავში თოფით ხელში იდგა. და 9 ზმახერზე ხეულიძე ზღაპარი კი არ არის. ნახეთ ის ქალის შვილი გაუშვა. 300 არაგველები. ესენი შემოგვინახა ისტორიამ, მაგრამ ამის გაღმერთებას კი არ ვეწევი მე. ფაქტზე, იმიტომ იდეით, იდეის, აი ამის ერთგული მეცა ვარ. აი ესეთი ხალხს მე ტაშ დაუკრავ. იდეასთან ერთი იდეამ გაგვერთიანოს ეს კეთილი ძაღლი. რა უბედურება არის რა და იდეის ირგული კი არ არის ხალხი გაერთიანებული. პიროვნების მიმართ ზვიადისტები, მიშისტები, ბიზნესტები, ეგეთ იმ პარტიაში, ამ პარტიაში დაქსაქსულები. და ვერაფრით ვერ გაერთიანდა ეს ერთი იდეა. რატო ვერ ერთიანდება ეს იდეა არ არის? აი ამიტომ ამ არჩევნებს რო უპირისპირდება ხო ოპოზიცია. რა იდეით უპირისპირდება? მხოლოდ იმიტომ რომ გეზიზღება ოცნება. და ამიტომ გავერთიანდეთ ერთმანეთთან გადაკიდებული მტრები, შევრიგდეთ და ეს გადავაგდოთ. გადააგდეთ ეს და მე მოხდება ის რაც მოხდა ბაზალეთისა და ჯერ ის იყო გაერთიანება შაჰაბაზის ურდუების წინაშე. მერე კიდე ერთმანეთს დაერევნენ. და გაიმარჯვეს იმებმა, ხო, იმათ ქონდა მთელი ბაზალეთი. ზმათა სისხლის ღურევი ომი. მარტყობს ახსენებენ დიდგორს და ბაზალეთის ცხვენიათ არავინარ იძახის. მაგრამ აიხლაც ესე მოხდება. გავერთიანდეთ რა ეს ოპო დავიწყოთ წენა, იმიტომ რომ ეს მტერია საქართველოს იღუპება. ხო, გაერთიანდებიან ამას მოტეხამენ სიტყვაზე, ესენი რომ მოვლენ ერთმანეთს შეჭამენ.
და მოსახლეობა არაფერი ისევ წაგებული დარჩება, თუმცა იდეა არ არის სწორი, არ აქვს იდეა. იდეა არ არის, არც სამშობლოს გაერთიანების იდეა. ჯო გაერთიანება შეიძლება ნატოსთვის. აქაც არ არის გაერთიანება. ნატოს იდეა მთელი მოსახლეობა ვერ გაერთიანა. ვერ გაერთიანა ევრო იდეა მთელი საქართველოს. გაყოფილი აქაც. აი ეს ამიტომ არის პრობლემა. აი ახლა აი შიში თუ არის, ახლა ვაქცინები და რაღაც ამბავი. შემოაგდეს ეს რაღაც, არ ვიცი თუ შემოაგდო. ვირუსი შემოაგდეს. შემოაგდეს ვაქცინები, ვადა გასულები. არავინ არ ვიცით რა არის ესა. ხო, კაცულმა არ იცის, ჩვენი მეცნიერები ტყემალზე ზეს. არავინ არ იცის ვაქცინაში რა შემადგენლობაა. და ფარული არის, ეშმაკ მაუწყის ჯოქს არც ეტყვიან. ამიტომ აიძულებენ ისინი რაღაცა, იმიტომ 4 მილიარდი დოლარი გადმოუშხვილეს ამებს, გაინაწილეს ამება, ჩაიტყაპუნეს, მაგრაც ხოვრობენ. ხალხი გაღატაკებულია, ესენი მაგრა არის. ალიბებმა როგორ ნააჯობოს ქვეყნისთვის მაინც იბრძოდნენ ისინი და ოდო მტრები განდევნეს რა ხეპრები არიან მაგაზე კი არ არის ლაპარაკი ჯო იდეა კონდა და იდეამ გამოიმარჯვა რა იმიტომ რომ იდეასთან ყოველთვის კიდევ ვიმეორებ ღმერთია უბრალოდ ახლა ეს იდეა არ გაავრცელო სოფლიოში აი ამის უფლებას არ როგორც ფაშისტურის გერმანიის საზღვრებში რო დარჩენილიყო პრობლემა არ ქნებოდა გიტლერს ამან გაფართოება დაიწყო ასევე კომუნისტური დე დარჩინ ფარ არა დაიწყო ამანაც კონტინენტებზე ავღანეთში თოფებით შევიდნენ იქ რაღაში შეცვიდნენ აქით გადმოვიდნენ აურიესტუნი სამხრეთ ამერიკას აი მა ეს უკვე არ არის სწორე რა საფცელებ ამ ბოროტებას დარჩინ შენ მაგ იმაში და აი ხო ამ ტალიბებმა თუ ამათმა მოუბშტვინეს და კიდე საზღვრების გაფართოება დაიწყეს თავისი იდეების ვთქვათ მუსულმანე რა თქმა უნდა აიჯაგრება ხალხი და ღმერთი მისცემს უფლებას რომ ისევ გადმოგაგდონ მანდედან ახლა კი დარჩი და თუ უნდა პაპუასური ცხოვრება შენ მოქალაქეებს იყვნენ რა პრობლემაა თავად მოსახლეობამ შეცვალოს მართვის სისტემა და ეს ერიდან უნდა ავირჩიოთ თავრობა და არა გარედან დაგვინიშნონ ავღანეთში გარედან იყო დანიშნული როგორც კომუნისტების პერიოდში ისე ეხლაც და ასიათ დღეს საქართველოში დღეს საქართველოში 30 წელიწადზე თავრობა ინიშნება გარედან არავინ არ მიჩნევს ერთადერთი რაც იყო სტიქიურად შიგნიდან არჩეული თავასო გამსახურდია ბეყე კაცი აღმოჩნდა და ბეყე ხალხი და იმის გამო გაიბუტა დასავლეთი რუსეთი როგორ მე არ ამარჩევინეთ დაგბლოკეს არ დაგვეხმარენ არაფერი უფრო დავჯექი და დაინგრა ყველაფერი თან ამას დაამატეთ თავქარიანი სულელური აზრები და ვის უნდა ეგად ისევე თველები გადაუდგნენ გამსახურდია ჯარით სუყელა გაიყო ბევრი აქი და ედიკა ჩამოათრიეს და დააჯდნენ პარლამენტში ეს მოტახეს აი ეს არის ახლო წარსულის ისტორია. დანარჩენი ყოველთვის ინიშნება გარეთან. გამსახურდია ეს მე, მან ხალხის არჩეული არავინ არ არის. არა და ისეთი ის არის შექმნილი ვითომ ხალხი იჩეს. რას ლაპარაკობ? ვინ რას აგარჩევინებს? არ გადა ქართველი მაგდონეზე არ არის. როცა შენ ირჩევ კიდე რაღაცა არის, ოღონდ არჩაერიოს იმენ და ნახოთ ის ბოლო-ბოლო იმას მაინც დავაფიქსირებთ, არ ნავარგებ და მოდი რა გმართე რა. ხო, როცა დავწმუნდები რომ მე არ შემიძლია, მაგალითად აი წვალუფ რაღაცას გამეგე და მეუბნება უფროსი ძმა რა მაცალი მე გაგიკეთე მაიც არა მეუბნები წვალო წვალ და მიყურებს ის კარგი ორ წუთში გააკეთებ და ვთქვათ უფროსი ძმა მე კიდე ჩემი ამბიციის გამო მეუბნები მაცალე რა და რომ ჯახირო ოფლი ჩამოდი ჯახთან მიტყდება უთხრა თანამი და ბოლოს როგორ იცი კაი ხო მოდი რა თუ შეიძლება რა თან კიდე იცი გადაレცი გასაკეთებად თავზე დავადექი და მე მკარნახობ არა ესე რათა მე რომ გააკეთებს ამას მეც ვთქვა ეს მე ცხო ვიცოდი ესე აი ქართველი რაღაც ამასეთი ტიპია ჩვენ თალიანად უნდა შევიმეცოთ შეგვიძლია მოდი ესე დავაყენოთ ქართველი შეუძლია მაგ ტერიტორიაზე დასახლებული ხალხის მართვა კეთილს ინდისიერად სამართლიანად პასუხი რიტორიკულია კითხვა რიტორიკულია იმიტომ რომ პასუხი ამაი ვიცით რა არის არ შეუძლია ამაზე წამოვა ვინმე დამეთანხმება აი ამაზე ვინმე წამოვა არ წამოვა. ორი სამი კაცი ჭკვიანი ახლა ორი სამი კაცი არ მართავს ქვეყანას. ჭკვიანების ერთობლიობა მართავს. ერთი კაცი ეს დიქტატურა არის და მეორე ბოლოს მოუფშტენ. სოლომონის მაგალითს. ამიტომ ხელი უნდა შეუწყოთ ეგადა. აი ახლა როდემდე იქნება ასე გამოთაყვანება საქართველოში და როდემდე ვიქნებით ილუზიაში ევროპა, ამერიკა, ევრო. ანახეთ ავღანეთში არ გამოვიდა ცოტა 2001 წლიდან 2021 წელი. აი ეს დამთავრდა. ეგ იყო რა 21 წლით ტალიბები სათავეში არყვნენ, მაგრამ არ გაჩერებულან, ავიწროებდნენ სულ. ნუ მარტო ქაბული იყო დაცული. დანარჩენებს ესენი აკონტროლებდნენ. და ახლა 72 საათში ქაბულში შე შემოვიდნენ თოფი არ გავარდნილა. და ძაღლი პატრონს ვერ ცნობდა ის მდგომარეობა იყო. რა მოხდება ახლა? რა იქნება? ხალხი კისერის ტეხით გამორბის იქიდან.
თვითფრენებს ჩამოეკიდნენ და ჩამოვარდნენ ციდან, აი ხალხი და კვდებოდა. იმიტომ რომ აი შიში, აი აირია, ყველაფერი აირია, მონასტერი. გადაიკეთა საზღვრები, ხლომდებარე ყოფილი საბჭოთა კავშირის საზღვრები, ტაჯიკეთი ისე დაკეთეს საზღვრები, რომ ტოლველები არ მიაწყდეს. ახლა ტოლველები ვალდებული ამერიკამ მიიღოს და შეტენოს ან კანადას ან იმას და ისე ტარაკნები მოვისხათ ევროპა ამერიკამ. რატო გავაკეთ ამერიკამ ეს ამიხსენით რა? ეს ახლა ხალხია. იმიტომ რომ ამათ თავში არაფერი, აი ჰუმანიზმი რა საზღვრობა არის. დროები შეჩერებულია რა თქმა უნდა, ეს მაინც მოხდება ეგა. დროები და ახლა ღმერთი ხოჭი დროის გარეშე დგას. აი ჩვენთვის არის დროის ათვლა. აი ჩვენ ცხოვრება შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ დარწმუნებული იყავით, რომ ეს მაინც მიზანს მიახსებს, ანთეკრია ყველა გაერთიანდება. აი ახლა ამ ეტაპისთვის ეს არ შედგა და 21 წელი ამას უყურებდი შედალოცვილო, რისთვის ახარ ჭკვიანი გონიერი, რომ როდის უნდა წამოე. რა საჭირო იყო ამდენი ფულების დახარჯვა, მან ტრილიონები ამერიკელი მოქალაქეებისთვის გაგვენაწილებინა, ეგა ხელფასები აგვეწია, ცხოვრება აჩუშყიყებულიყო და თავად ავღანეთი რო გადახედე და იქ ცხოვრება თავად ხალხი მოახდენდა იქ რევოლუციას შიგნიდან. შენ რატო შეეტენები და რატო აგენტები შესვი იქან, წამოიყვანე ვიღაცა ავღანელი, ასწავლე ინგლისური, მე შეიყვანე და ასვი აუჯანყე ხალხი იქა და იარაღებით და იმებით იცავს შენ გარკვეული ნაწილს შენი იმისა წარმომადგენელს, რომელიც კისრის ნახით გამოიქცა მე. ეს რატო აკეთებენ ამას? აი იმიტომ არის საქართველოსი ცეკნდობა. საქართველოს ახლა მუჯახედინები არ აქვს და არც თალიბები და აი ფიზიკური გაგები თორე ცნობიერები, ჩვენი თალიბები ესენი არიან, ყოვლად გადასაყრელები და უარგისები ეს მართმადებლები. ეს ვიგინდარები ესენი. ესენი მოსყიდულები არიან, ისენი ვერ მოისყიდეს. ესენი მოკთამებული არიან, მოკთამული არიან ადგილობრივი მთავრობის მიერ და მანქანებით იმითამი და არიან დაჩუტულები და გაჩერებულები. ესე იგი საპატრიარქოს სამშობლოს იდეაც აღარ აქვს. რაც ადრე ფეოდალურში ქონდა ეკალესიას ეგ ქონდა, ეგ იყო პატრიოტიზმის მექა. და ეგ არის ჩემი კრიტიკის ობიექტი, რომ ეკლესია პატრიოტიზმის კიდე არ უნდა იყოს ქადაგება, ქრისტეს ქადაგება უნდა იყოს. მათ კიდე იყო ეკლესია კულტურული იმის დაცვა და რაღაც ერთგვარად მგვდლები პატრიოტები და მაშინ ალბათ ესე იყო ძნელბედობა იყო და სულ მოდიოდა და მოდიოდა მტრები და იმის მაგვირად რომ მგვდლებს აეხსნათ რატო მოდიოდა მტრები, რა იყო ამის მიზეზი, ეს რო იცოდე ბიბლია უნდა წაიკითხო. და მე იმასაც მიხვდები რომ ეს მოგდლებს რაღაც გვინა ქრისტიანობაში მოგდლები მადლის ეპოქაში ვართ და ცოტა რაღაცა ადამიანებს დავემსგავსოთ და გულში შემოვიდეს იესო ქრისტე სულიწმინდის მესამე ჰიპოსტაზით. ნახეთ რწმენა სადაც გავრცელებული იყო რწმენა, იქ რწმენა შეიტანა პავლემ. აბა შესულიყო დემოკრატიით. ყველა გამოიკიდებოდა. მაგრამ იმ ეტაპზე რო ლაპარაკობდა მათ აღდგომაზე რო დაიწყეს აა ეს დაიშალა ხალხი. ქვევით არ გამოკიდებიან, ქვევით ამას თავისიანები დაძლევდა. ისინი წარმართები იყვნენ. ამერიკა რო შედის იმ ავღანეთში, ამ რელიგიურ ყულ ქვეყანაში, შენ დემოკრატია გინდა შეიტანო, შენეული გაგება? აი ქალი რო ქალს არ აგავს, თავზე რო აზის კაც, ტყავს რო აძრობს, 1000 კაც რო გაივლის და მეરે გათხოვდება და მეરે მაშინაც კი რასაც უნდა იმას აკეთებს, აი მას მიიღებს ის რელიგიური ქვეყანა, რომელიც აი ქალი მთლიანად როგორ არის, აი საერთოდ ბოქლომიადებს. და არ არსებობს ქალი აი რელიგიურ ქვეყანაში, სადმე დაქალებში დარბოდეს. ქუჩაშიც დადეს ჩადრით. აი როგორ უნდა შეიტანო დემოკრატია ამიხსენით? ხო ირანში შედიოდა, ვერ შეიტანეს ეგა, ხო? და გამოვიდნენ. ეგაც დამარცხდა 60-იან წლებში, 68, 7, 68. გახსოვთ რა ამბავი მოხდა მანდა? ამიტომ მან არ დაელოდე დროს, დაელოდე ანამასობაში შენი გაძლიერდი, შენი ხალხი. ისინი დაინახავენ, ტექნოლოგია ხელჩევ, ნახავენ ის თადგლო ბიჭო იქ რა ცხოვრება, ნახე. რა განაპირობებს ცხოვრება შენ ეს უკვე გადაგო და არა ის ავღანეთში დემოკრატი. შენ უნდა გადაგო, აი ქრისტიანები რო ვართ აყვა და აი ესე რო შეაგდებ იმ რელიგიას ვარსეთყვიან ნელელ და ქრისტე გადამკვიდება. ეს ახლა თეორია, ლამაზი თეორია, რომელიც განხორციელება ფაქტობრივად შეუძლებელია სატანა რო გრიალებს. და ამათ რო ან ხელა პრეტენზია აქვს ამერიკელებს. ესეც მცდელობაც არის ყო ამის. იმიტომ რომ ამათაც აქვს ალერგია ამ რელიგიაზე და ხო ქრისტიანობაზე აქვს ალერგია და ხლა მუსულმანობას მიიღებენ ესენი. ქრისტიანობა გადაიყვანეს ისეთ ფაზაში, ვერ გაიგებ რა არის ეს ქრისტიანობა აქ. სახელმწიფო დონეზე. რა ქრისტიანი უბამა არის ან ბაიდენი, ა ოლიგარქები გაფულის კეთება, მე თანამდებობა და დაავიდა ბიუტური. და ეხლა იცი რა, სხვასაც აბედნიერებენ. სხვას კი არაბედნიერებენ, იქ უნდათ შევიდნენ და ფული გააკეთონ. ესე საქართველოში რო შემოდიან, ფულის გასაკეთებლად უნდა შემოსვლა, მაგრამ ვერ შემოდგეს. არ არის ამერიკული ინვესტიციები მანდ. მანდაც ბევრ ფულს ხარჯავენ, ხარჯავენ და კრახი ელუდებათ. იქ ოტრილიონი დახარჯეს. ეხლა პატარა ქვეყანა ნაკლები იქნება. მაგრამ არაფერი ისევ აძუკუნდებიან, თუმცა მანდ არც ჯარები დგას, არაფერი არ დგას, მან ტვინის რეცხვები მიდის.
ხო წაიყვანენ ხალხს იქით და გიპნოს გავკეთებენ, შემოგიგდებენ. ხო გაგარეყა ყა სააკაშვილის მეშვეობით, რომ გადადენ ეს ახალგაზრდები და იქ დაამთავრა, იქ დაამთავრა, თორე რა დაამთავრა, არ ვიცოდეთ მაინც რა. საერთოდ დასავლეთში სწავლა რო არ არის, თქვენ არიცით? ვინ არის თქვენგან რომელიმე სტუდენტი, ანუ უსწავლეს საზოგადოებრივად? და აი დაველაპარაკები იმას რა. დაველაპარაკები, ნუ. რომელი არგუმენტს მეტყვის, რომ იქ სწავლა არის აქა? გავესაუბრები რა. რა სოციოლოგია, სხვისი სოციოლოგიით საქართველოს სოციუმი უნდა ისწავლოს შენ? ქართველი სოციუმი უნდა ისწავლოს, აი საქართველოსი, აი მოსახლის. იგი სხვა სხვა ერი ცხოვრობს. რაში გამოგადგება იმათი სოციოლოგია? ერთნაირები ვართ? არა ხო? სასაცილოა ხო, ახლა ამერიკელი სოციოლოგი ჩავიდეს ტალიბებთან იქ ავღანეთში და სოციოლოგიის ლექციები გითხოს. ადამიანზე რა წარმოდგენა გაქვს შენ? იმას ისეთი აქვს. მარქსისტებს როგორ წარმოდგენა ქონდა ადამიანზე? არა ისეთი როგორც დასავლეთს. ამიტომ რაფერი არ გამოდის დასავლელებს. შენ სხვაგაგება გაქვს ადამიანის, იმაც სხვაგაგება ქონდათ. გამოვიდა რამე არაფერი. ისევ დაანგრეს და გადასკუპტნენ. მაგრამ სად გადასკუპტნენ? თავში ისევ სულელური გაგება აქვთ. და ასე ღობემორღეული არის საბჭოთა კავშირი. საქართველოს კალმახელიძეებს სახსაგავს საბჭოთა საქართველოს. კალმახელიძეები. აღარ არის ის პერიოდი, ხა ისინი შემოდიოდნენ ტერიტორიაზე, შუა საუკუნეები შემოდიოდნენ ტერიტორიაზე დასაპყრობად. ეხლა ესეთ რამე ხო აღარ არის. არ არის ამ საჭიროება. სხვანაირად აი შემოგიგდებ. დაგიპყრობ პიცათი, დაგიპყრობ მაკდონალდით, პეპსიკოლა, კოკაკოლათი და უამრავი რაღაცა სისულელეებით. ხო დაგიპყრეს? ხო ვარ დაპყრობილი ეკონომიკურად. ხო გააჩერეს ქართველები. სამაგროდ ეს ბოთეები, ეხლა ეს გამყიდველები, საქართველოში მთავრობა ხალხის გაჟუჟვისთვის არის ეს მთავრობა. როგორც კი გაწყდება მოსახლეობა, მთავრობა აღარ იარსებებს. ამიტომ აფინანსებენ მაგას დასავლეთიდან. ეგ არ ფინანსდება ჩვენი მოსახლეობა. ხა პანჯაბიზეც რო ზღაპრები აქვს და ძალიან ტაქსაცები. რა ტაქსაცები ხა პანჯაბიზეც რა ფული აქვს და რა ტაქსაცები. ეს რაღაც ბადაღებულის არსიამონებს ჩემი ჯიბიდან იღებენ. რა შენი ჯიბიდან იღებენ ერთი თუცა მახარ ვალები გაქვს ტრილიონები. რა ჩვენ ჯიბიდან იღებენ ჩვენი მთავრობა? შენი ჯიბე რო ჭირდებოდეს, მაგას შენზე იქნება დამოკიდებული და რასაც ეტყვი მას გააკეთებს. რომელი ჯიბიდან იღებენ? რა ელემენტარული შუქი და რაღაცებს რო იხდი? არ გადაიხდი და მომწოდებელი აგიწყვეტავს მაგას. რა შენი ჯიბიდან? აი, რა ჯიბიდან იღებენ? ეს ფანტაზიები რატო გაქვთ? რა ტაქსაციები ეგ? აი, რაღაცა სიმბოლურიც არ არის. რა ტაქსაციებს აჭერიან ახლა ბიზნეს იმას კალაძეს და იმეებს? ამიტომ ამანაც რო თქვა, იცი ჩვენ ვაფინანსებდა, ვინ აფინანსებს? რა საფინანსებს? ვალებში არის საქართველოს აფინანსებს დასავლეთი ინახავს ამ ჯარსაც, ამ თავრობასაც, გადმოაგზავნიან ბანკებიდან 4 მილიარდი, 10 მილიარდი, 20 მილიარდი და საგარეულო, მაგრამ 34 მილიარდამდე მიაღწია საგარეულო. 34 მილიარდი არის. და ეს ლარებზე რო გადაიტანოთ, ეგა შეიძლება ტრილიონები მივიღოთ რა. რატო გვაქვს აი ესეთი რაღაცა დაუფიქრებელი ისა? ჩვენ ვაფინანსებთ, რა საფინანსებს? ქართველი უმუშევარია, თავისთავად ვერ დაუფინანსებია, მათხოვრებათ არის მოსახლეობა ქცეული. ვერ ერთიანდება ქართველი, თორე რა კარგი რამეა. მე ყველა რო გავერთიან ახლა რა ვაქცინა და რის მოგვერევა და რომელი გამყელზე. აი ბოთე ხალხი არის და ტელევიზიას მიყუდებული ხალხი არის და ბოდავენ და ბოდავენ და იდეალიზაცია ისევ ევროპის, ამერიკის ეს გვაქვს. ავღანეთში ამაგის იდეალიზაცია არის. საქართველოსი დღესაც არის იდეალი ევროპა. სხვანაირად არის ის ამ ევროპაში, არც თუ ცხოვრიათ, თუ ცხოვრობენ ის ხალხი არ ლაპარაკობენ. რატომაც ევროპაში მცხოვრები ხალხი რო ინტეგრირებული არიან ევროპაში, ისინი არ ლაპარაკობენ. არც ინტერნეტში არსად. ყველა ეს რაღაცა ის რომანტიკოსი პროევროპელები ლაპარაკობენ. ევროპაში ესეა, ამერიკაში ისეა, ლონდონში ასეა, კანადაში ასეა. რა იცი რა არის რა? მე აქ რო არის, ამან როგორ უნდა იყოს ეს? სწორდებიან რაღაცა გაიდეალებულ ევროპა ამერიკაზე, რომელიც გაგებაში არ არის, როგორი ცხოვრების რა წესი არის. და რამდენჯერ ვთქვით, რომ არ გაგვაგებინა არავინ, რა იგულისხმება მე ევროპელი ვარ, მაშასა და მე ქართველი ვარ, მე ქართველი ვარ, მაშასა და მე ევროპელი ვარ. ჟვანიას ის არის ნაბოდიალები ესა. თვითონ ქართველი არ იყო, სომეხი იყო. ხო, არც მალავდა, მე მგონი გადა ერთ ნახევრად სომეხი იყო და ეს რო იტყოდა კიდე. მე ქართველი ვარ, მაშასა და მე ევროპელი ვარ. მე ევროპელი ვარ, მაშასა და მე ქართველი. რაღაცა უაზრო, ამ უაზრო ლოზუნგებს თავი კი აღარ დავანებებთ. ამიტომ არის საქართველოს გაუგებრობა, რით აიცი და გამოწვეული? რას ვაწვევით? აი რა, იდეა არა გვაქვს. არც სამშობლო გვაერთიანებს. ყველა ვარ სუფრაზე რა. არც შიოლაშვილი გვაერთიანებს. ვითომ ხელ არა, რამე იქნება შიოლაშვილს უკანას უჩვენებენ. ეს უყველაფერი არის აბრები რა. არც შიოლაშვილს უჯერებენ. მაინც კარგია შიოლაშვილი მთელი საქართველოს თუჯერებს გამობძანდეს ახლა და ყურით გამოვათრიოთ და გვითხრას ახლა რა ხდება საქართველოში? ღვთის მოსავიხარ, ხო ხილვები გაქვს? ე ბიჭო აგვიხსენი რა. არა, რა უნდა გითხრას ამ ტყლაპით კაცმას, გავბედურებულმა მოკაკულმა? ამერში რო აღარ არის საერთოდ, შეიძლება გვარდა სახელი აღარ იცოდეს. ეგ ვერ გვაერთიანებს.
ხო, ვერ გაერთიანებს ვერც ნაც მოძრაობამ გაერთიანა მთელი საქართველო და ვერც ქოც მოძრაობამ. ამიტომ ერთად გაერთიანებულები არიან, თვითონ გაერთიანდნენ. თანამდებობა დაინაცა. კისრის წეხვა არის ადგილობრივ არჩევნებს. ამდენი ხალხი შეესია. შეესია პოლიტიკურ მინდორველებს. ამას არ ჭირდება თათოხნა, ამას ცოტა ტყუილები ჭირდება, რომ ადგილი დაემკვირვა მაგ ეკონომიკურ ველზე და შენი წილი ჩამოიჭრა და წაიღო სახში რა. რა ამბავია, ბიჭო, რა ამბავია? ხო, გორის მერობაზე, მცხეთის მერობაზე, აჰოი და რერაშა 15-20 კაცია, რა ამბავია იცით? საკრებულოებში, იმიტომ რომ ეგ მანდარი ფული. მანდარი ხელფასი სულ ცოტა ხულა, სხვა რაღაცაც იქნება, მაგას აჯობია. იმიტომ რომ იცით რომ საქართველო ქვეყანა არის უნიკალური, რომელიც ხელფასზე არ ცხოვრობს. ხო, არ ცხოვრობს გარდა ამ დაბლა მე გუშინას გითხარით ვინ? ხო, მოსაპარი რაღარ არის, არ უნდა მოიპარო. ამიტომ თანამდებობებზე გასანაწილებელია ტერიტორიები, რაღაცები, რაც უფრო ახლოს ხარ. მერია მაგალითად კარგი ფულიანი ადგილი არის, ენერგეტიკა, მთელი ამბავი, სათხდება მოპარვა, შუქი შემოდის, ამას იმას ვიზამ, აი მე ცოტას მოვტეხავ, ამას გადავიხდი დანარჩენი ჩემია სხვა. აი ასე ხდება, მან ბიზნესები მე შენი რაღაცა სავაჭრო ზერთად დაცინო და საქართველოს უდიდგანვე დაცინო და ვაჭრობას. დღეს საქართველოს სული უდგია ვაჭრობით. დუქნები და ვაჭრობა, მეტი არფილი არ არის მანდ. ვაჭრობა არის დიდი ასოებით. ერთი ფარდული და დუქანია, ბაზარია, აი ადრე რო ბარიგობას ეძახდნენ. დღეს ეს დაკანონებულია. მაგალითად, შემოიტანდი საზღვარგარეთ რამეს, ეს ბარიგა ხარ. რო კიდე და რაღაცა სპეკულანტს რო უძახდნენ. გადამყიდველის უნდა გადა ეხლა რა, სპეკულანტი არ არის თურქეთიდან რო შემოგაქ ისა და გადამყიდველი არა ხარ. ინფასად რაფასადაც შენაიღე, ისე მოგმყიდი. ეს სახელმწიფო დონეზე სპეკულაცია უკვე ეს აი ეს ბიზნესად ჩაი რა დრო მოვიდა რა. ადრე ამას ვინი კადრებდა? რას მაღაზიაში ვინ დაიდგებოდა სავაჭროდ? მაღაზია ვის ექნებოდა? რას ქვია დღეს ესა ბიზნესა მაღაზია მაქვს, ასტუმრო მაქვს. ესე იგი ბარიგების რესპუბლიკა რა. ადრე დაძნებდნენ, ეხლა დაკანონებული არის. აბა ვინ არის ხა? ყველას დიდი ბარიგა და ვაჭარი ვინ არის? ბიზნა ივანიშვილი. აბა რა იგზე? ციგნები წერა გაყიდა და მანდანა აქვს ფული თუ სიმღერები დაწერა და მანდანა მოიპოვა ფული. თუ ფეხბურთი აქვს ნათამაშები სადღაც და მილიონები შემოვიდა. რომელ ფეხბურთელს აქვს კიდე მილიარდები? თუ სადღაც ბიზნესები აჩადოს ფული. აი რა არის სპეკულანტი არის ხო? აი წამლების სპეკულაციას არ ეწევა საქართველოში. ბანკების. ბანკი რა არის? ეს გატყავება რა, სპეკულაცია რა. დოლარის ესე იგი მართმევ იაფად და მაძლევ ძვირად. მაგაში ფული არ გეთება? ფულით ფული არ გეთება? დათა თუთაშხელს ნიკიფორე დაადგება და ეტყვის რომ დამეხმარო რა დათო რა რევოლუცია რაღაცა ფული ჭირდებოდა. დათა ეუბნება რომ კარგი დაგეხმარებით და ფოსტას დავეცეთ თავზე და ფოსტ. არო? აი ღმერთევით კაცი ყავს. კაჟაია ფულავა, ეს იპოლიტე ხვიჩიას მე მერი რო თამაშობს. და იმ აღმერთივით კაციაო და აი მასთან დამეხმარო რა წამოდიო რა. დათა ეუბნება რომ მოდი რა მაინც რა ფოსტა ჯობია რა ამის ხვის ოჯახის აწიოტებას და იმას. არაო რა ზამობას გაფიცებ ხო? კარგი, კარგიო. წავიდნენ. წავიდნენ და დათამ დაიწყო ახლა ჯერ თავისი ლექციებით ამასთან ლაპარაკი. წუწუნებს ეს და რა არის თუ გარგინდა ხა მოდიო რა გამოიტანე ფული მოგვეციო რა ეს ფულიო არ გინდა აწიოკებო ოჯახის რაღაცა და სად მაქვს მე ფული ეს ეუნება ფული რომ მქონდეს ხო ამჯერ გვარში ვიცხოვრებდიო და ხუთი შვილი ყავს და ქოხში ხო ეს რა ფულია ხო 2000 და 3000 მანეთი რა ფულიაო ასეთ ეკონომიკური მონოლოგი მოისმენა დათამ და დათო ეუნება გაუფუჭები ხარ შენ ფულსო ხა არ მოწონთ 1000 ესეთ აბა გაუფუჭე ხარ ხო სხვა ფული კი არა აფუჭებს ადამიანს თვითონ არის ადამიანი გაფუჭებული ფული მაგ უნდა გაფუჭოს. გაფუჭებული ხარ და ფული გამოავლენ შენს გაფუჭებულობას. ფული კი აუცილებელი არის, საშუალება არის და ვიყავი ახლა იდეებით სულელი კაცივით და თვითონ ხარ დაცათურაშხეს ჭამა უნდა და ჩაცმა უნდა და რა ახლა ფაერში ყავი გამოკიდებული? ამ დიალოგს უსმენს ის ნიკიფორე. ო გაბრაზდა რა და ეხვეწება ამას და ფული და ეს უმწკესას არ ამაქო რა ეს ფული და მასეს ხეო რა. აა როგორი კადრო რა თასეს ხებო რომ მქონდეს რომ გაჩუქებო და გაბრაზდა ნიკიფორე და უკვე გადავიდა აგრესიაზე, სტაცა თოფი და დაახოცავს უკვე და გამოიტანეს ფული და მისცა. ყოფილიყო ჩემი ცოლი აქა გაჩვენებდა. ეგ არის ლიგვიზეში თო ხიზერში მიმულიო და დათამეს მოისმენა გავარდა გარეთ არ მოეწონა ესე. რა ინდული ყაჩაღური ფსიქოლოგიის მატარებელია დათა, თავში ის სულელეები აქვს, მაგრამ ეს არ მოეწონა რაღაცას იცავს თვითონ გამიგეთ. და რო გამორბიან ესენი ოჯახის თავკაცმა მიაყვირა დათა გასესხე ფული გასესხეო. შეაჩერა ნიკიფორემ ცხენი და დათასეუნება, აბა ძალიან კარგად იყავ მალოდ და იცით რა არ დაივიწყებსო ნიკიფორეუნება დათას არ დაგივიწყებს რევოლუცია და ეს შენს აი კეთილი საქმესო და სიკეთებს რო იმას ვიზამთო და დათა იძახის ერთ-ერთ ამეს რომ
ნაძარცვი ფულით სიკეთის აშენების არამჯერო. აი ეს სწორი აზრი არის. ხოლო მართლაც ყაჩაღობით კომუნისტებმა ხო ეს გააკეთეს, წაართვეს სხვას, თეთრ გვარდელებს წაართვეს, რომ ლახტენეს კომპენსაცია სახლების უყველაფერი და სიკეთე ვერ დაანყვიდრეს. ნაძარცვი ფულით როგორ შეიძლება შენ სიკეთე ამშენო? დაგინიშნოთ კეთილი სურვილები, დიდი მადლობა სულ ყველას.